არ გაქვს უფლება რომ დროს უბრძანო, წამით შეჩერდი, ან დაუშალო მზე სანათოს წველი სხივებით. არ გაქვს უფლება მეგობარი უხთოდ გაწირო და დაუტოვო გული შენ განანატირები. ან შეაჩერო ფოთოლცვენა შემოდგომისა, ქარის ქროლით რომ დაუკარგავთ ეზო კარები, ან სიკეთის ხელს შენსკენ გამოწვლის ზურგი ადრიკო, დატოვო მოძმე გულნაკლული დანაცარები. არ გაქვს უფლება უარი თქვა ღვთის წყალობაზე, რაც დაგიტოვა წინაპარმა ხვალის იმედით, გარგუნა თვის შვილს, უდიადესი ქვეყნის შვილობა, დაუკვდავება ქართული გენის გასაკვირვები. არ გაქვს უფლება სხვისი ჭირი არად მიგაჩნეს, მზის ბწყინვალება შედარო შენი დიდებით, მედი დურობა გაიხადო უკვდავ ხატებად, რადგან სიკეთე დაგანათლეს ქართველს ღვთის ნებით. ჩირად არაღის ეს სამყარო უსიყვარულოდ, ქართული ნანა, ტკბილი ჰანგი დედა ჩობილი, ანდა სამშობლო, წვეწვეთ დაღვრილი, სისხლით ნაბანი, მშობელი მიწა წართმეული, უარყოფილი. არ გაქვს უფლება რომ შენს მომავალს არ შეყვარო შენი ფოლკლორი, ლალე წინწყარო, ჩელა ჩაკრულო, რაც დაკარგულა, აღარასოდეს განმეორდება, გულში გიხუტებ გეფერები, მიწავ ქართულო. წამს მოეფერო და სიყვარულის ლექსი დატოვო, შვილთა გულებში გარდასახული როგორც ხატება, შვილთა შვილების ოცნებებში განმეორდება შენი ხმა ნაზი, შენი ღიმილი დაუკვდავება. გული გაუთბო შენ სამშობლოს გულიან ლექსით, ოქროს სირმებით ამოქარგო ყოველი ბწკარი, უფალ შესთხოვო კვლავ შენი ქვეყნის გამთლიანება, მოძმეთ ერთობა ღვთის უბეში ხომ სიკეთე ხვავის.